BMG წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, გილოცავთ ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულს, არაჩვეულებრივი განწყობით ვართ ვინაიდან და რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, არაჩვეულებრივი სტუმრების კონტენტი ყავს გადაცემაში ქალების ნარატივი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ამბის თხრობით და როგორც უკვე გუშინ აღნიშნეთ, ჩვენი ყველა გადაცემა დაიწყება იმის შეხსენებით, რომ წელიწად ნახევარია უკვე რაც ბიზნეს მედია საქართველოს პროცესი არ ჩანიშნულა სასამართლოში, ამ თემას გავაგრძელებთ ცხადია ჩვენს პროექტებში. მანამდე სანამ შევხვდებით ჩვენ საინტერესო სტუმრებს, ნახოთ გადაცემის ანონსი და მათი მინაობაც გავიგოთ. მორიგი ნარატივი განსხვავებული ლოკაციიდან. პარასკევის გადაცემის სტუმრები: ლუბა ელიაშვილი, ჟურნალისტი და ნინო დარასელი, ეთჩის დამფუძნებელი ამბის თხრობით TV პირველის ეთერში. ეს ქალების ნარატივია ვანცა ლაღიძესთან ერთად. გერმანისტიკის შემდეგ მსუყე სატელევიზიო და ჟურნალისტური გამოცდილება ნამდვილად ასეა. მან ანა ბეჭდი სხვადასხვა შედეგიან და მნიშვნელოვან ადგილას დატოვა, ესეც თამამად შეგვიძლია ვთქვათ და აგრძელებს ახლის შექმნას. დღეს მას ეთჩის დამფუძნებლად წარმოადგენს და გავხსნი ნარატივს თამამად. ნინო დარასელია სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი. ნინო, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა ეხეთ თქვენ მოწვევისთვის, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის გადაცემაში მონაწილეობა და მსგავსი ტიპის კი არა მსგავსი რეიტინგის, რომელმაც მგონი ძალიან სწრაფად ძალიან დიდი მადლობა შეფასებისთვის. თქვენგანი შეფასება ძალიან მნიშვნელოვანი და მამოტივირებელია, ამავდროულად მახარებს თქვენი განწყობაც თავიდანვე, ობიექტივიდან დაწყებული, კარგად მოგშესწორებთ. მეც მინდა იგივე, მეც იგივე სწრაფი ტემპით მინდა და მეც აი ხა იქ საქმეს ასაც ვიწყებ, ვისურვებდი, რომ აი ესეთივე სწრაფი ტემპი. სწორედ ეს თქვენ სახალხსაქმიანობით დავიწყოთ პრინციპში საუბარი, იმიტომ რომ საუბრო ძალიან ბევრია, დღევანდელი გადაცემის ფორმატი დროის მიხედვით არ გვეყოფა, თუმცა მაქსიმალურად მოვახერხებთ იმ მნიშვნელოვანი აქცენტების გაკეთებას, რომელიც სასარგებლო იქნება მაყურებლისთვის და მამოტივირებელი ცხადია. საუბრის ტემპი არ გვიჭირს მე და შეფასება. აბურაჯაფაიძე გვაკლია და დამკაჩი. როგორც ყოველთვის იუმორის გზნობით დაჯილდოებული ნინო დარასელი. ობიექტივიდან დაწყებული სატელევიზიო კარიერა დაიწყოთ აქედან, საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელობის პერიოდიც მახსოვს კომპანიებში და მრავალი სხვა, რომლისთვისაც დღევანდელი გადაცემის დროის მოხედვით, როგორც უკვე აღნიშნეთ, ფორმატი არ გვეყოფა, თუმცა სიახლით დაიწყოთ, როგორც დავაანონსეთ და edge სამმალო გეგმები. როგორია პლატფორმა დავიწყოთ ამით. ნახოთ 2 დღის წინ საუბრობდი edge-ის პლატფორმაზე, თუმცა მცირე და მოკლედ ცხადია. დამფუძნებლისგან საინტერესო იქნება მისი მთავარი ხაზი. ესე იგი, ვისაც უკვე ცნობილი იმისთვის გავიმეორებ, კი არის სიმართლეს ვიტყვი, რომ ესე იგი edge ეს არის ინტერნეტ პლატფორმა, ინტერნეტ ჟურნალი, მედია პორტალი, რომელიც მოგვითხრობს საზოგადოებას საქართველოში და ასევე უცხოეთში მიმდინარე კულტურული და საზოგადოებრივი პროცესების შესახებ, სოციალური საკითხები, პოლიტიკის გარდა ფაქტურად ჩვენ გიამბობთ ყველაფერზე. ერთადერთი ეს თემა, რასაც არ ვეხებთ, დანარჩენი იქნება ეს განათლება, ცხოვრების წესი, გასტრონომია, მოგზაურობა, დასვენება, ახალი ინიციატივები, ინოვაციები, ამაზე ყველაფერზე მოგვითხრობთ და ვეცდებით, რომ მუდმივად გამყოფოთ მსოფლიოში მიმდინარე მოვლენების აქტუალური მოვლენების ეპიცენტრში ვიქნებით. სტადია ვიდეო კონტენტის დამატებაც იგივე. ვიდეო კონტენტი აუცილებლად, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ინტერნეტ ჟურნალი, გვაქვს უამრავი შესაძლებლობა, რომ ვიყოთ მულტიმედიურები, ხო? ანუ აქ იქნება საუბარი სტატია და თქვათ ის, რასაც ჩვენ ნახავთ, იქნება არა მარტო რაღაც ტექსტი,
ეს შეგვიძლია რომ იყოს ვიდეო. ან ძალიან დიდი შესაძლებლობა აქვს ინტერნეტს. ხო, აქედან გამომდინარე უკვე ჩვენი ინტერნეტ ჟურნალი ეს არის ვიდეო კონტენტი, ეს არის დაწერილი კონტენტი. მე შემიძლია რომ ჩავწერო თქვენთან ხმოვანი ინტერვიუ, შემიძლია ჩავწერო ვიდეო ინტერვიუ, შემიძლია ჩვეულებრივ ტექსტი ვანახო. ვანახო კი არა, წავაკითხო. მე ხო ვანახო და წავაკითხოში უკვე ავიდი, იმიტომ შემიძლია ვანახოთ და წავაკითხო. გულისხმობ. მაყურებელიც ყავს და მკითხველიც. ამიტომ აქედან გამომდინარე ინტერნეტი რა თქმა უნდა ძალიან თან მზარდია ყოველდღიურად კიდევ მოთხოვნადიც გარდა ყოველდღიურად ემატება ახალი ფუნქცია, ახალი შესაძლებლობები და ყოველდღე შეძიზდები, უნდა დაეციო. შესაძლებლობასაც გაძლევს პლატფორმა, ეს არის მთავარი. სასიხარულოსთან ასოცირდება განტვირთვა, არ შემიძლია ამაზე არ გავამახვილო ყურადღება ნინო და დასვენება. დასვენების შესახებ ასევე თქვენს ვიდეო პორტალში და არა მხოლოდ ალბათ იქნება სხვადასხვა საინტერესო ინიციატივებიც. რაზე შეგვიძლია დღეს პოზიტივის შექმნისთვის გავამახვილოთ ყურადღება. დასვენებისთვის საუკეთესო ადგილები. როგორ ეძებს ნინო დარასელი ამას? დასვენებისთვის რა თქმა უნდა ყავს არაჩვეულებრივი ავტორები, მე საერთოდ სულ მიმართებს ცხოვრებაში მინდა გითხრათ, რომ მიმართებს კი არა, უბრალოდ ჩემი ჰობი არის ადამიანების აღმოჩენა და მე აღმოჩნდება ხოლმე, რომ სწორ გუნდთან ერთად ვიწყებ ხოლმე მუშაობას. ეხლა ყავს რაღაც საოცარი გუნდი, უბრალოდ რა თქმა უნდა ვერ ჩამოვთვლი და მეც მაგზე ვარ მინდობილი, ისინი რასაც მირჩევენ, იგივე მე ვთქვი, რომ მე გადმოვიდან. რაც შეეხება დასვენებას, ეხლა უკვე ზამთრის პერიოდში მე მგონი სულეთია უკვე სადაისვენეთ, დავისვენო, ოღონდ დაისვენო ასე. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ თვითონაც ინფორმაციას ვიღებთ ინტერნეტიდან, იმიტომ დღეს უკვე ხელმისაწვდომია ყველას დასვენება. ხო, მე მაგალითად ინსტაგრამზე მყავს დამატებული ედრიან ბროუდიდან დაწყებული, ლეტიცია კასტატი დამთავრებული. ეს გამოცდილებას ვიღვიძებ და რაქნა სინდი კროუფორდმა სადისვენებს, ასე რომ დიდი ის არ ჭირდება. ანუ შენ შეგიძლია მიიღო ჩემგანაც ინფორმაცია ინტერნეტიდან, შეგიძლია მიიღო სინდი კროუფორდიდან. მე მაინც ვერ მოგანიჭებ უპირატესობას. ეს ცდილობს რომ ეს ინფორმაცია შეკრიბოს და ისე მოგაწოდოს შენ გეწოდინება სად ვისვენებ მე შენ და ვინსენ კასელიც. სათითაო. ბრაზილიაში იყო ბოლოს და ჩემი ეხლა საოცნებო მიმართულება ბრაზილია. მე ვინსენ კასელი იყო ბრაზილიაში. როგორ დაისვენა? ისიც იქნებოდა აღვეჭი. კარგად დაისვენა. როგორ ნახე იქ და თავის ახალ შეყვარებულთან ერთად ძალიან კარგად დაისვენა. მაგრამ ჩვენ დარასება მოგვაწოდა ამომწურავი ინფორმაცია ვინსენ კასელის პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით. ჩვენი ინტერნეტ ჟურნალი იქნება, რა თქმა უნდა, ესეთ ყვითელ ინფორმაციაზე აგებული არ იქნება, თუმცა ინფორმაციას რა თქმა უნდა მოვაგროვებთ ყველაფრიდან ნავთობდა და გაფილტრული ინფორმაცია იქნება მოწოდებული უკვე ქალების კონტენტი თუ იქნება დამატებული. ქალებისთვის სასარგებლო კონტენტი უპირველეს ყოვლისა, თუნდაც იქიდან რომ დღევანდელ დღეს მგონია რომ მთელ მსოფლიოში უკვე ამ თემას ვერავინ ვეღარ წავა, ვეღარაურის, უნდა ყველაზე ძლიერი მოძრაობა სწორედ ქალების მიმართულებით ხდება და ამის ნათელი მაგალითი არა, ხო, სრული და ჩვენთანაც საქართველოში უკვე სხვა მეორე გზა არ არსებობს. ანუ მგონია რომ ეს ძალიან სარფენი და მნიშვნელოვანი და რაც მთავარია, სიძლიერისთვის, ქვეყნის სიძლიერისთვის მნიშვნელოვანი ხაზია. ქალებს განსაკუთრებული თვისებები გვაქვს, ამაზე კიდევ ცალკე შეგვიძლია საუბარი, ნინო, მე და შენ. რადგან განტვირთვაზე ვისაუბრეთ, თქვენი სიყვარულიც მინდა გავიხსენო გალერეების მიმართ. ხო, ეს განსაკუთრებული სიყვარული როგორც მას დაინტერესებული თანამედროვე ხელოვნებით თანამშრომლობ ხატვა ეს მაინტერესებს. მე მინდა ეხა ხატვაზე სიარული დაწყების ერთადერთი რასაც დაარდო ყველაფერზე დავყავ ბავშვობაში გარდა ხატვისა, მაგრამ ეხლა მინდა ესეთი არაჩვეულებრივი მხატვარი, ну ძალიან ცნობილი კოტო სულაბერიძე და ვაპირებ რომ მასთან დავიწყო სიარული, იმიტომ რომ მე ვაკეთებ ხოლმე ამ სხვა გამოფენებს, იგივე ანაბეჭდის დროს ვაკეთებ და მე უკვე დედიკას გალერეასთან ერთად, დედიკობულიას გალერეასთან ერთად ვაკეთებ გამოფენებს და ერთ-ერთი გამოფენა იყო კოტო სულაბერიძე, სადაც მივხვდი რომ ამ ადამიანმა მინდა რომ მასწავლოს ხატვა. არ ვიცი რა გამოვა, მაგრამ თავისთავად ერთი რომ ხატვა არ თერაპიაა, ჩემთვის პირადად ხო? და მეორე ის რომ ხო გააჩნია კიდე ვინ გასწავლის და როგორ სწავლობ და მე ალბათ გამოხატვის საშუალება სხვა გზნობების და ემოციების. ხატვის სურვილი ბავშვობიდან მქონდა, თუმცა არ გიწევდა. ხატავდი, მაგრამ როგორ ხატა ძალიან კარგად ხატავდი და ესეც ვიცოდი კავშირის დროს მე ხო წინა საუკუნეში დიდი ვიყავი და კავშირის დროს ამერიკაში გაგვაგზავნეს რაღაცა ნახატები მშვიდობის თემაზე და მოკეთ სკოლიდან პირველ სკოლიდან მე ამარჩიეს და მახსოვს დავხატე აუცილებლად ხომ მშვიდობა და მტრედი და იგი იყო და რაღაც დიდი მტრედი დავხატე და ველოდებოდი სულ ამერიკიდან პასუხს, მაგრამ პასუხი არ მიმიღია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი ნახატმა ალბათ იქ ჩააღწიეთ, რომ თანაც შინაარსიც ძალიან კარგად აღიქვეს მშვიდობიანი. თან სამანტა სმიტი ვერ გავხდი, გასულ სამანტა სმიტი რო იყო, წელი რო გაუგზავნა რეიგანს და მე კი არა, პირიქით აქეთ გამოგზავნა რუსეთში. აქეთ გამოგზავნა, თუმცა სამანტა რეიგანი, სამანტას და რეიგანის გადაგზავნა
გადაგზავნა გადმოგზავნის ფონზე მე არ ვიცი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი მხატვრობის ნიჭიც აქვე აღმოცენდება და სამომავლო გეგმებში ამასაც აუცილებლად განვიხილავთ. ეს დაახლოებით მცირე ხანს მოგცემთ, რამდენიმე თვეში აუცილებლად შედეგზე უნდა ორიენტირდეთ და უკვე გალერეაში თქვენი ნახატების დათვალიერებასაც იმედია შევწევთ. აი სხვათა შორის თქვა იგივე ეთიზე თქვენ შეგიძლიათ მე ნახოთ აი როგორ ვიყიდოთ თანამედროვე ხელოვნება, ანუ აი როგორ უნდა ვიყიდოთ თქვა ფერზე, რომელიც თქვა კლასიკას ეკუთვნის უკვე ნახატი, მაგრამ თქვა არ მოვტყუნდეთ, რომ ძალიან ხშირად არის აი ესეთი ტიპის ჩერები, ანუ ძირითადად დიდწილად კონტენტი იქნება ესეთ ჩერებზე და რეკომენდაციებზე დამოკიდებული. ჩერები ეჩისგან. თუმცა მანამდე გვაქვს საშუალება ნინო დარასელისგან მივიღოთ რჩევები და რა შეცვლით დღეს ქართულ ჟურნალისტიკაში საინტერესოა თქვენი უცებ გამოცდილების ფონზე რა მოგწონთ ან რა არ მოგწონთ. იცით ჩემი პრინციპი საერთოდ ისედაც სადაც მუშაობდი ყოველთვის არის ხოლმე კი არ ვიძახით მხოლოდ პოზიტივის ჩვენება რა თქმა უნდა არის, მაგრამ ჩემი პრინციპი პირადად არის რომ მე ვანახებ იმას, რაც საინტერესოა, რასაც ვთვლი რომ ყურადღების ღირსია და მინდა რომ ახალი სახელები აღმოჩენები ეს ჩემი პრინციპი ეს არის, მაგრამ რა თქმა უნდა მე თვითონ ესე ვმუშაობ და ის რასაც ვთვლი რომ რაც შეიძლება შევცვალო მაგალითად თუნდაც ინტერნეტში გადავიდე, ანუ ის რაც აქამდე ტელევიზორში ხდებოდა და ხდება კიდეც ტელევიზორს მაინც აქვს მომავალი, მაგრამ ეხლა ვფიქრობ რომ მაინც აი თუნდაც ჩემთვის პირადად ეხლა მომავალი ინტერნეტის არის, ხო? ამიტომ ვცდილობ რომ ეს პირველ ნაბიჯები გადავდგა ამ მიმართულებით. მაგრამ საერთოდ რა შევცვლი ჟურნალისტიკაში და ალბათ იმას რომ აი მე მაგალითად ტელევიზორის ჩართვა ძალიან იშვიათად მინდება და აი რატო მათ არ მინდება ტელევიზორში ჩართვა? ალბათ ზოგადად ამაში რა არის ის მიზეზი? ალბათ მე არ ვიძახი რომ ხა ტელევიზორში დაემუდამ იყოს მზე უნდა მანახოს და სულ პოზიტიური ინფორმაციას უნდა ვიღებ და საერთოდ არა მაგას. დაბალანსებული უნდა იყოს. დაბალანსებული უნდა იყოს და ის ინფორმაციის მოწოდების ხარისხი დაბალანსებული უნდა იყოს, არა? ძალიან აბსოლუტურად. ან რამით მაინც უნდა ბალანსდებოდეს გასაგებია საინფორმაციო მიზეზი, მაგრამ დანარჩენი კონტენტი იყოს ისეთი, დანარჩენი შინაარსი, რომელიც აბალანსებდეს იმას და მე თვითონ გააკეთე მაყურება. არაჩვეულებრივია, ძალიან მომწონს თქვენი ტემპიც, თქვენი ენერგეტიკაც და ის მამოტივირებელი აურა, რომელიც თან დაგაქვთ ყოველთვის. გერმანისტიკა, პიარი, ჟურნალისტიკა, პროდიუსინგი, ჩამონათვალი წარმოუცელია. სად გრძნობთ თავს ყველაზე კომფორტულად? ახლა უკვე მხატვრობაში გრძნობთ ალბათ სოციალში. ხო, ეგ ძალიან მაინტერესებს მე. მაგრამ რა თქმა უნდა, ალბათ ბოლო-ბოლო წამოვედი და მაინც უბრუნდები ჟურნალისტიკას, მედია არის. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და თან ეხლა მით უმეტეს აი მართლა ინტერნეტის პირობებში იმდენად მე შემიძლია ვიყო მე თვითონ ოპერატორი მაგალითად მე თვითონ შემიძლია რომ გადავიღო ჩემივე გადაღებული კონტენტი დავდო, ხო? და ეს შეიძლება მოხდეს წამებში, ამას კი არ უცადო და ეს კი არ ამონტაჟო, იქვე უბრალოდ ჩვეულებრივი გაჯეტის საშუალებით, პატარა ტელეფონის საშუალებითაც კი შეგიძლია შექმნა რაღაცა კონტენტი, ხო? ეს იმდენად მნიშვნელოვანია, დღეს იმდენად ჩვენ თვითონ ვხვდებით ყველაფერი, ეს მე შემიძლია გავხდე რეჟისორი, ჩემი პატარა გოგო მაგალითად რაღაცა აპების მეშვეობით ამონტაჟებს ტელეფონში, იქვე დებს, 5 წუთში შეუძლია ატვირთოს ხალხმა ნახოს და მაყურებელი ძალიან ბევრი ყავს. აი ხა მაგალითად ბეჭდური გამოცემა მე ვერ გეტყვით რომ ჩემ ჟურნალი ჩემი საყვარელი საქმიანობა და ფურცელს ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ანაბეჭდის გამოცდილებით. ანაბეჭდის გამოცდილებით, რა თქმა უნდა და კიდევ არა ეს ჟურნალში მუშაობ დღემდე, ანუ არაერთი ჟურნალისტთვის. და ჩემთვის აი ფურცელს დიდი მნიშვნელობა აქვს და არასოდეს ეს არ დაკარგოს, კი არა, კიდევ უფრო ძვირფასი გახდება, მაგრამ აი ხა მაგალითად პირველივე დღეს EDG-ის გაშვების, ხო? ან თავის დროზე მაგალითად არტარეას გაშვების, ხო? 19,000 ადამიანმა ნახა ეს კონტენტი 3 საათში. ხონდა 19,000 ნახვა და 19,000 ადამიანი რა თქმა უნდა ბეჭდურ გამოცემას ერთდროულად ვერ ნახავს. ამიტომ ესე იგი მიღება ის რისთვისაც აკეთებ, ხო, ფიდბექი არ უნდა და შედეგის მიღება ძალიან მალევე ხდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი და მსოფლიოში აქტუალური პრინციპში ამას არ ექცის და ეთმო ყურადღება, თუმცა ჟურნალს და ბეჭდურ მედიას სწორედ გაზეთს აქვს თავისი ხიბლიც ხადია და ვიმედია რომ ყოველთვის ექნება თავისი ადგილი. პოზიტიურ და დადებით ენერგეტიკას ვგრძნობ თქვენგან, როგორც უკვე აღნიშნე, ყოველთვის არა მხოლოდ პირადი საუბრის დროს ეს მინდა აღნიშნო, არამედ ეკრანებიდანაც ეს ძალიან რთულია.
რაც არ უნდა ზეწოლის ქვეშ ადგილად რომ თქვა არასასურველ ვითარებაში გიწევდეთ ინტერვიუს მიცემა, თქვენი ფრაზა. ყველაფერი კარგად იქნება მახსოვს მთელი თქვენი მოღვაწეობის განმავლობაში. მოღვაწეობის არის ცხოვრებაში წესი. ცხოვრებაში წესია. სულ ასოცირდება სხვაჩვენს ეს ფრაზა ჩემთვის მორიგ ინსპირაციასთან. კიდევ რა გეგმები აქვს ნინო დარასელს? დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრ სიახლეზე ხართ ორიენტირებული და კიდევ სხვაგან მიდის თქვენი სამომავლო გეგმა. იცი რა სხვათა შორის იმ დღეს ამბობდი რომ ვიღაცაზე ვფიქრობდი რომ აი ხო თქვა რადგან ბიზნესი თქვენი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, სულ ვფიქრობდი რომ ვიღაცაზე ამბობდნენ რომ ეს როგორ გამდიდ და ეს როგორ გამდიდ. მეთქე რაღაც ერთი ოცნება ქონდა რაღაც და იმ ოცნებას აწვებოდა ესე ვთქვათ რაღაცა ერთი მიზანი და მე ვერასოდეს ვერ მივხვდა თუ რაღაცა განსაკუთრებულ კომერციულ წარმატებას, იმიტომ რომ ეს ხო მინდა, მე ისიც იმის გაკეთებაც მინდა. მე ახლა მაგალითად მინდა ეს მეტროებში მინდა თანამედროვე ხელოვნების ჩატანა რა, აი მიწის ქვეშ რომ სხვადასხვა ეს მოეწყოს თქვა არტი, ხო, არა მარტო თანამედროვე ხელოვნება, მუსიკა, კონცერტები, რა თქმა უნდა ეს ჩემი იდეა არ არის, მსგავსი ანალოგები ინგლისშიც ყოფილა, ამერიკაშიც და აბა უკვე რა თქმა უნდა მინდა რომ საერთაშორისო პრაქტიკა აქ გადმოვიტანო. იმდენი ესეთი იდეა მაქვს რომ ვეღარ ვერევი თვითონ იდეებსაც კი რა ვთქვი ის დამამიწყე ხა რაღაც კარგი მოვიფიქრე, სულ ესე ვარ და ძალიან ბევრ რამეზე მეფიქრება და ძალიან ბევრი რაღაცის განხორციელება მინდა და გონია რომ მაგრამ რა გინდა ნელ-ნელა ვისრული. მე იმის თქმა მინდა რომ ნელ-ნელა არა, სწრაფი ტემპით და ყოველთვის რაც დასახულ ბიზნესს გვაქვს პრინციპში და თუ ძალიან გვინდა და სურვილი გვაქვს აუცილებლად წარმატებას ვახცევთ იმ საქმეში, საქმე უნდა გვიყვარდეს იმისთვის რომ მივახციოთ წარმატებას. ეს თქვენზე ნათლად ჩანს ძალიან ბევრი შედეგი და სწორედ ამ შედეგებს ველოდებით ეს მოგონებისარები თავარი არის რომ დროს მოვერიოთ. ერთადერთი რაც მერევა მე პირადად დრო არის. დროის მენეჯმენტი როგორ მართავთ? დღის განმავლობაში ერთი დღე არ ყოფნის არ ყოფნის რაღაცა მოსაგვარებელი გასაზრდელი დრო არის ვარჯიშობდი უბრალოდ ეხლა პატარა ტრამა მივიღე და ვარჯიშობდი რომელიც მალევე გამოსწორდება იმული და პილატესით ვარ დაკავებული და ჩვენს რეკომენდაციებში სხვათა შორის ჯანსაღი ცხოვრების წესი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება კომპონენტი რასაც გაუწევთ რჩევებსაც ადამიანებს რეკომენდაციებს და მე პირადად ჯანსაღი ცხოვრების წესის გარშე მე წარმოვიდგინე თან უკვე რაღაც ასაკთან კი არა, თქვა თუნდაც შრომის უნარიანობისათვის გჭირდება რომ ვიყოთ უბრალოდ ჯანმრთელები და ჯანსაღები. როდესაც ამდენი საქმე გვაქვს შეთევსებული. აი, ამიტომ გამოიყურება ნინო დარასელი ასე კარგად ყოველთვის ნებისმიერ დროს, იმიტომ მასხივებს ასეთ პოზიტივს უღმესი მადლობა მოგზაურობისთვის ნინო. მე იმედი მაქვს რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება გადაცემაში ქალების ნარატივი, აუცილებლად ამოვიკითხავ ყველა მნიშვნელოვან რჩევას ერთ ჩიზე მეც თავად და იმედი მაქვს რომ მალე გვესტუმრებით კვლავ სიახლეებით და რაც დავაანონსეთ, იმას აუცილებლად მოვიკითხავ შემდეგი სტუმრობის დროს. მადლობა. მადლობა. მოგზაურობისთვის ნინო დარასელი, ჟურნალისტი, ეთჩის დამფუძნებელი, დღეს ასე მოვიხსენიეთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, წარმატებას უსურვებთ მას. ცხადია, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ვბრუნდებით და გვალთ. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემით, საინტერესო აქცენტებით, ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად ქალების ნარატივის სერიალში ჯაზური რიტმი მის ცხოვრებაში ასე დავიწყებს სწორედ ლუბაურაში მოქცეული ქალების ნარატივი, ამ ეპითეტსაც გამოვიყენებ, ლექსები, რომელიც ბევრი საქმეს ნამდვილად და გულის კარნახს კითხულობს, ამაზე თავმა შემიძლია ვისაუბრო, ცნობილი ჟურნალისტი, თუმცა დღეს ასე წარმოადგენთ უკვე პოეტი, ცნობილი პოეტი, ლუბა ელიაშვილი გადაცემის ფარგლებში. მოგესალმებით, ქალბატონი ლუბა. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. რამდენად კომფორტულად ვხსნოთ თავს ჩვენ. უღრმესი მადლობა თქვენ პირიქით მინდა ხაზი გაუსვამოთ აუცილებლად, იმიტომ რომ დღეს საოცარი დღე გავიწერდა. ჯერ თავიდან ისე მოხდა რომ თქვენს სტუდიამდე, ანუ King David-ამდე მოვედი როგორც ქართველი თავადები დადიოდნენ ხოლმე ორი დილიჟანსით დილაობით, ხაზი რო გაესვა თავის განსაკუთრებულობისათვის წინა დილიჟანსით ხუდი მიდიოდა და უკან თვითონ ისხდება. დღეს მე ასე მოვედი, ჩემი ერთი ცალკე მანქანით მოდიოდა და მე უკან მოვყვებოდი და ვარ ძალიან ბედნიერი ამის გამო. სხვაგვარად შეუძლებელი იყო. მე შემოვედი, აქ ულამაზესი გვაცას აი ესე პოზიტიურ აურაში გავეხვიე და ძალიან მადლობელი ვარ ამისთვის და დიდი მადლობა TV პირველს და ქალების ნარატივს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოგწესრიგებაა დღეს და მინდა თქვენთან ერთად მივლოცოთ ქრისტიანულ სამყაროს და ყველა ქრისტიანს ეს სწორად დღესაც. მივლოცოთ ერთად, ცხადია თქვენი მილოცვა ასევე მამოტივირებელი იქნება. ისევე მამოტივირებელი როგორც თქვენი ძალიან მნიშვნელოვანი კარიერული სვლა და სწორედ იმ მნიშვნელოვანი კარიერული ცვლილებით დავარქვათ ასე მინდა დავიწყოთ. თუმცა
პოეზიას გულისხმობ. თუმცა ინსპირაცია ბავშვობიდან დაიწყო, როგორც ახლა ერთ-ერთ გარეთ გავიგე. ძალიან მნიშვნელოვანია ის ინსპირაცია, რომელიც დაიბადა ბავშვობიდან და შემდეგ უკვე 2013 წლიდან შეისხა ხორცი და უკვე კრებულიც გვაქვს და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ლექსი, რომელიც გახდა უკვე კითხველის ინსპირაციად იქცა. სწორედ ამაზე მინდა გავამახვილო. მე ძალიან ალბათ პოეზიაზე მუშაობაც ასევე გამოსაცხებად კრებული გამოსაცხებად და ცოტა სჭირდება ყურადღება რიტმის გამომცემლების. აი ამაზე მინდა ეს მეორე კრებული გამოვცემ. რომელსაც ექნება თოვლის წერი და ძალიან მნიშვნელოვანი კრებული არის ჩემთვის. და როგორც ჩემი თოვლის წერილი ექნება კრებულს, როგორც ჩემმა ამჯერად ახალმა რედაქტორმა ნუციკო დეკანოსმა დამიწერა წინათქმაში. პირველი კრებულის რედაქტორი მოგესალმებით მიხო იყო მოსულიშვილი და აი ეს ლუბაურად ჯაზური რიტმების ამბავი მისი იდეა იყო და რაც შეეხება ხა ნუციკოს მან ხაზი გაუსვა იმას რომ თითქოს რაღაცა დიდმა კატაკლიზმა შეაჯაჭარა რა ავტორის სულიერი სამყარო და სულიერ სხვა მხრიდან დაგვანახა ახლა თავიო და თუ მართლა ესეა ცოტა აბახეთი გამომივიდა ეთერში მაგრამ ძალიან იმედი მაქვს რომ ამ კრებულს ექნება წარმატება და დამინახავენ ადამიანები უკვე სხვა მხრიდან უფრო სიღრმიდან და მართლა იმ კატაკლიზმა რომელიც გავიარე ძალიან ბევრი რამე მოიტანა ჩემ ცხოვრებაში და მინდა რომ ეს ლექსი აღიქვება სწორედ ნებისმიერი ადამიანის სულის სათქმელი მე ეს თქვენ ეს გარეთაც ხოდა ის მე პირდაპირ მიწერია ლექსი და მე ჩემ ცხოვრებას ლექსს ვაქნევ და ყვები უბრალოდ ეს ნატიფად მეტაფორებს რომ გადითვავენ მე ჩემს ცხოვრებას ლექსს ვაქნევ და ყვები უბრალოდ ეგ არის მთელი ჩემი პოეზია თუ ვინმეს აინტერესებს ვისაც ჩემი ცხოვრება აინტერესებს თუ ვისაც ჩემს სულში გარდატეხილი სამყარო აინტერესებს მას შეუძლია შეიძინოს ჩემი ლექსების კრებული და იქიდან გაეცნოს მას თავარი ის არის რომ კაპიტან ლუპა ერთ ლექსს რომ წაიკითხავ შემდეგ აუცილებლად გინდება მეორეს წაკითხვა მეორეს მოყვება მესამე მეოთხე და მთელს კრებულს კითხულობ ძალიან დიდი სიამოვნებით და შემდეგ კითხვის შემდეგ გამოდიხარ ძალიან სავსე ეს არის მთავარი და მკითხველთან მისატანი თუმცა მე ძალიან მაინტერესებს ის ისტორია საიდანაც დაიწყო თქვენი ინიციატივა ლექსების წერის ეს მოხდა ბავშვობაში და შემდეგ ერთმა ძალიან მნიშვნელოვანმა ადამიანმა იქონია თქვენზე გავლენა ეთერში ნათქვამს კიდევ ეთერის წინ ნათქვამს კიდევ ერთხელ გავიმეორებ უკვე ტელემახვილებლებისთვის მე მინდა დიდი მადლობა ვუთხრა ჩემს უსაყვარლეს პედაგოგს თამარ შარვასეს რომელიც შემოყვარა პოეზიაც, ლიტერატურას და ყველაფერს და მე როცა ჩემი პირველი მცდელობები გავაკეთე პოეზიაში, მასთან მივედი ჩემი ლექსით, როცა სულ პატარა ვიყავი, მაგრამ ისეთი სულელი ფრიადოსანი ვიყავი, რომ მეგონა რომ მასწავლებლის არ შეიძლება ნამდვილი ლექსების ჩვენება, ანუ ისაც შენ გულშია გატარებული და რაც შენს სულიერ განცდებს ეძღვნება და მივიტანე ესეთი ხელოვნური ურაპატრიოტული ლექსი, რომელიც ახლა რითმებით თამაში მეხერხებოდა და ეს პრინციპში ცარიელი და მან მაშინო შეატყო და მითხრა რომ ესო არ არისო შენ დაწერილი ლექსი შენო სხვანაირად დაწერო, ესო არ მოეწონა და ამიტომ ისე პაუზა ისე მნიშვნელოვანი იყო მისთვის. ჩემთვის მისი აზრი რომ დავანებე ლექსების წერა თავი. მე რო წამოვიზარდე კიდე რაღაცა იაპონური ტანკებით პატარა ლექსების წერა დავიწყე და ყველაფერი მქონდა ერთ პატარა ბლოკნოტ ჩაწერილი, რომელსაც ვატარებდი ჩანთით და მე ისე მოხდა რომ გალაქტიო დაბიჯის ქუჩაზე ჩემ მეგობარს ეს ჩანთა რაფაზე დადებული გადმოვარდა ფანჯრიდან. ხოდა იქ დაიკარგა იჩარდა რა გალაქტიო დაბიჯის ქუჩაზე ჩემი ლექსებია და თქვი ვფიქრე რომ როცა გალაქტიო დაბიჯის ქუჩაზე ლექსები დაგეკარგება მთლიანად რაც კი დაგიწერია ეს იმას ნიშნავს რომ ზემოდან გეუბნება ნიშნავს რომ აღარ უნდა წერო ლექსები და დავანებე თავი და ყველაფერი მანიშნებელი ყოფილა თქვენ ხო იმდენი ნიშანი მივიდა რომ ხო ამისი ხო თუმცა მე დადგა რომ როცა მივხვდი რომ როცა გარდავიქმნია ახალგაზრდა უკაცრავად მაყურებელმა სწორედ გაიგებს იმედი მაქვს იმიტომ რომ როცა ჩემი ნიკი დავდე იქ თან გიორგი მომეხმარა ჩემი შვილი ამ გახსნაში და მისი სურათი იყო მასე ლიტერატურა ჯეზა გვერდზე და ამიტომ ყველას ვეგონი ახალგაზრდა ვაჟთან საკმაოდ სიმპათიური ეს ჩემს გაუკეთე კომპლიმენტი ამბობთ. ხოდა რაღაცნაირად ისეთი ლექსები მქონდა თითქოს იყო ბიჭის დაწერილი და ცოტა ხანი იმ სახელმწიფო ცხოვრობდი და იყო ძალიან ხალისობა და ძალიან კარგი რამ და ის რიტმიკაც და ის ემოციაც ყველაფერი იქიდან მოდიოდა რომ ახალგაზრდა გავხდი უცებ და ისე ლექსებს წერდი რომელიც სულის ამოძახილად შეგვიძლია იმდროინდელი სულის ამოძახილად თითქოს დაუბრუნდი სადღაც ახალგაზრდობაში და დაუბრუნდი სხვა სახით აი აქ არ შემიძლია არ დაგისვათ კითხვა ეს ალბათ ქალების ნარატივისთვის საინტერესო იქნება როგორ ვიყავი ბიჭი ერთად რა საინტერესოა როცა ლექსებს წერდი ხო კი ძალიან საინტერესოა სწორედ სადიბადება სტრიქონი ლუბა ელეშვილის ეს არის საინტერესო სადიბადება ინსპირაცია და შეიძლება ნებისმიერ ადგილას მოხდეს ეს შეიძლება ნებისმიერ ადგილას ძალიან ხშირად არის ხოლმე და ეპიგრაფებად წამზღვარებული ის ფრაზები სხვა პოეტებისგან და ზახშად ეპიგრაფებად წამზღვარებული ჩემი ლექსებისთვის ის ფრაზები რომლიდანაც მოვიდა ეს ინსპირაცია არასოდეს არ ვაკეთებ ვცდილობ რომ მაქვს მინიმუმამდე დავიყვანო
ეგრეთ წოდებული პლაგიატი და ხაზი გაუსვა იმას, საიდანაც ინსპირაცია მოვიდა. მე იმას კი არ ვთქვა, რა თქმა უნდა, რაც უნდა დაწერა, მაგრამ აი იქიდან წამოსული ესემოცია დამზდებს, რაღაცა ფრაზა ამეკვიატება ჩვენი ეჭვს და ის ფრაზა აკეთებს ამას, აი რაღაცა. იმედია რომ ქალების ნარატივში წაიკვიატებათ ფრაზა და შემდეგ თქვენი ლექსების კითხვისას აღმოვაჩენთ ჩვენ საკუთარ თავსაც. უკვე სხვა მიმართულებით გადაწყვეტილებით. და კიდევ სხვა შორის იმასაც ხაზი მაგ გასმულ და იმ დროს დავიწყე წერა, როცა სხვა კარგი პოეტები უკვე თავს ანებებენ, იმით რომ დავწერე რომ ცხოვრება, მეპარება, მეხსიერებიდან იქნებ როგორმე ლექსებად შევაკავო, იმიტომ რომ იმ ლექსებში მე არის მთელი ჩემი ცხოვრება. ისაც მინდა რომ შევაკავო და დავიმახსოვრო. სადაც ხვდები რომ თანდათან მავიწყდება არა გონებრივად, არამედ მავიწყდება ემოციური განცდით. თანდათან შორდები იმას და მინდა რომ ისე ვიყო, ჩემ ლექსებში ისე ვიყო, სადაც როგორც კი ამოვიკითხავთ, დავბრუნდებით ისევ ეგ სადაც ვიყავით და სასიამოვნოს და იმიტომაც თუ ვინმეს მოწონს და მაგის გამო მოწონს რომ არის იმაში ის რაღაც ახალგაზრდული ემოცია და ახალგაზრდული არა მხოლოდ ახალგაზრდული, ის მნიშვნელოვანი ემოცია, რომელიც ყველას ცხოვრების გზაზე. იმიტომ მინდა რომ ეს მეორე კრებული, იმიტომ რომ ეს უკვე არის აი ამხელა გზაგავლილი და ამხელა დიდ ისეთ რამეს ჩავხედე თვალებს და ისეთ გავიარე რომ აი ხა უკვე ესეც ეთყობა ჩემ ლექსებს და ალბათ უფრო მეტი სიხნეა ამის გამო. როდის ველოდებით ახალ კრებულს? კიდევ ერთხელ როგორც კი გამოცემლები დაინტერესდებიან. როგორც კი გამოცემლები დაინტერესდებიან, გამოცემლები აუცილებლად დაინტერესდებიან. 2018 წელი ხანი ძალიან მნიშვნელოვანია. ქართული მწერლობისთვის ფრანკფურტის ციკლის ბაზრობის გათვალისწინებით გაუქმნელობა და მეთანხმებით და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ცხადია გამომცემლებს გააქტიურებისკენ და ასეც იქნება დარწმუნებული. დაწყებული რომელიც ჩემო მეგობრებმა შესანიშნავმა მხატვარმა კეთი დავლიანიძე დამეხატა ყველაფერი მზად მოგუყვებით. ყველაფერი მზად არის, თავარია გამომცემლებს და რედაქტორის შესანიშნავი მყავს. რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ ამაში, ესე რომ ლებო ელეშვილის ძალიან მნიშვნელოვან კრებულს ველოდებით სულ ცოტა ხანში, ამას მე მოვიკითხავ ქალების ნარატივში. გადაცემა თუ მეტი გამოვიდა სარეკლამო. რას ბრძანებთ? სწორედ ამისთვის ხართ, რომ გადმოგცეთ ის თქვენი მუხტი, რომელსაც ამდენი ხნის განმავლობაში ატარებთ და შედეგები აუცილებლად დავითვალოთ ქალების ნარატივში, რომელიც იქნება მამოტივირებელი ჩვენი მაყურებლისთვის. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დაფასებისთვის, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. კიდევ ერთი ის მინდა. მიზეზი გითხრათ ამ ინსპირაციის ჩემი ლექსების წერის რო ისა. სხვა შორის არ ვედრები რა თქმა უნდა, მაგრამ უინსტონ ჩერჩილმა თქვა ერთხელ რომ მთელი ცხოვრება მინდოდა რომ მამაჩემისთვის დამეტკიცებიდან რომ მაგარი ვარ და სამწუხაროდ როცა მაგარი გავხდი უკვე აღარ არის ცოცხალი. ხოდა მეც ეთყობა მთელი ცხოვრება მინდოდა. მამაჩემი ძალიან ის იყო მაქსიმალისტი ადამიანი და სულ ისეთი იყო. აი სხვა ბავშვებს რო ეკითხებიან ხოლმე პატარებს რომ ვინ უნდა გამოხვიდე რომ ამბობენ ნაყინის გამყიდველი და რაღაცა ის არა. კოსმონავტი მე მაშინ რომ მკითხეს ვინ გინდა გამოხვიდე უთხარი კომპოზიტორი თქო. და იმის მე რაღაცას რომ ვერ გავაკეთებდა რომ მომინდებოდა ახალი გამის კეთება ცხოვრებაში თუ იქიდან იწყებდა ხოლმე კომპოზიტორი ხო გახდი. ხოდა ეხა ლექსები გასწავლე ამაზე და ხო იქიდან იმას საყვედურობ და 3 წლის ამბობ რომ კომპოზიტორი უნდა გამოვიდე. ხოდა ხსვენა რო არ მქონდა, მართლა არ მქონდა. ხოდა ეხლა ივან ჩემ დასაბედნიეროდ ერთ-ერთ გადამცემაში გადავეყარე კი ჩემი თავობის არის, მაგრამ მეგობრები არ ყოფილა ირმა სოხაძეს, რომაც მითხარ, მე როგორც კომპოზიტორს ძალიან მომეწონა შენი ლექსების მუსიკალურობა და მინდა რომ სიმღერა დავწერო და აი რომ დაწეს მე სამწუხაროდ მამჩემ ვერ მოეწრო იმ პერიოდს რომ მეთქვა რომ აი ბატონო კომპოზიტორი არ გავხდი, მაგრამ ჩემ ლექსებზე სიმღერა ხო დაწერე და ეგ არის მელოდია იქნება. ჩემს ლექსებზე მელოდია იქნება. ის აუცილებლად ნახავს ზეციდან ამ ყველაფერს და დააფასებს დარწმუნებული ვარ. თქვენი კიდევ ერთი ინსპირაციის შესახებ მინდა ვისაუბრო, ერთ-ერთ ინტერვიუში ამოვიკითხე მებაღეობასთან დაკავშირებით. სცენარებთან განსაკუთრებული სიყვარული. პირველი რაც აღნიშნა ქალბატონ ლუბამ კინგდევიჩის შემოსვლისას, რომ ეს სცენარები, რომელიც არაჩვეულებრივ ანტურაჟს ქმნის ჩვენს გადაცემაში, ყველა არის ბუნებრივი და არც ერთი არ არის ხელოვნური. იმიტომ რომ რომელიღაცა ერთ კადრში არის გამოდგანაცემის და რომ ნახეთ თქვენი გადაცემა ვიდრე აქ მოვიდოდი, მომეჩვენა რომ ერთ-ერთი ფინიკის პალმა იყო ხელოვნური და არ არის ყველა არის ნამდვილი და ძალიან საოცარ აურას ქმნის დღეს ამ პროექტში და სცენარეს თავისი აურა აქვს კი ნამდვილად. მებაღეობასთან დაკავშირებული გეგმები როგორ მიმდინარეობს? მებაღეობასთან დაკავშირებული გეგმები. მებაღეობასთან დაკავშირებული გეგმებთან უნდა ვთქვა რომ გემადლიერები ამის გამო ჩემს მეგობარს და ძალიან კარგ ადამიანს, საოცარი გემოვნების ადამიანს, ჩვენს დღევანდელ პირველ ლედის მაკა ჩიჩუას. ჩემი თანამშრომელი იყო ერთ პერიოდში, ისიც ძალიან კარგად უყვარს ძალიან მებაღეობა და ძალიან უვლის იმ თავის ბუშეთში დაფოფინებს სცენარებს და სულ ხო და იმან მასწავლა ესეთი ჩინური სიმღერა რომ თუ გინდა იყო ბედნიერი ერთი დღე დალიეღვინა თუ გინდა იყო დალიერომი თუ გინდა იყო ბედნიერი ერთი ჩვენ მოიყვანა ცოლი თუ გინდა იყო ბედნიერი მთელი ცხოვრება გახდი მეგობარი ჩვენ გვინდა ვიყოთ მთელი ცხოვრება ბედნიერები ცხადია ხო და მართლა აქვს ეს საოცარი რამ ყვავილებს ისინი ხდიან ბედნიერს მთელი ცხოვრება იმიტომ რომ ისინი დაჩვენებენ როგორ შეიძლება რომ იყოს სიცოცხლე სულ რამდენიმე სულ ერთი სეზონი და მაინც შეგეძლოს იყო ულამაზესი და დაკმაყოფილდა ამით ყველაფრით და
ჩამოყარო ყურები. და შემდეგ კვლავ გაცოცხლდე და თავიდან დაიხურო საღამოს და მზის დანახვაზე ისევ ბედნიერი გახდა და ისევ გაიშალო. აი საოცარი რამე შეუძლია შედარებით და ამას გასწავლე. აზრში ვკითხულობ ლექსის რიტმს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედ ასე საუბრობთ და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ფურცელზე გადადის თქვენი აზრი და თქვენი კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ სულის ამოძახილი, რომელზეც საუბრობდით. დავბრუნდეთ ახლა უკვე ჟურნალისტიკას, იმ სფეროს, რომელშიც ძალიან ბევრი წელი იმუშავეთ, მენეჯერულ პოზიციაზე არაერთ ტელევიზიაში, წამყვანი ჟურნალისტად, რა უფრო მნიშვნელოვანია და სად უფრო კომფორტულად გრძნოთ თავს მართვაში თუ წამყვანის პოზიციაში? ის რა არის? ორივე ძალიან მიყვარს, ორივე საქმე. ოღონდ ერთი ვიცით ძალიან კაფიოთ, რომ როგორც კი ხდები მენეჯერი, იმ წუთას უნდა აუგზავნო შესაკუთარ თავს ეთერში ყოფ და იმ არხზე, რომელიც მენეჯერის ხარ, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთდროულად იყო მენეჯერი და წამყვანი. იმიტომ რომ მაინც გაქვს ადამიანს ის ეგოიზმი, რომ შენი განაცემისკენ მიითალო ყველაფერი და ვიღაცებს გადაუნახო და შენთვის შემოინახო. იმიტომ რომ გინდა რომ შენი იყოს ყველაზე საუკეთესო, როცა ეთერში ზექარ და ამიტომ ჯობია რომ არ მენეჯერი იყო, არ წამყვანი, მე ასე მივწევი. და თქვენ სად უფრო კომფორტულად გრძნოთ თავს? იცით რა არის? მართალი გითხრათ, როდესაც მენეჯერი ვიყავი, სულ მენატრებოდა ეთერი, მაგრამ პრობლემებს უკრძალავდი ხოლმე საკუთარ თავს და ერთხელ კი დამემართა, ოღონდ როგორც სტუმარი შეუვარდი გადაცემაზე მეცხრია. დიახ. ხოდა ვუთხარი ხანდახან მეც მეკითხეთ რამეს. როგორი იყო პასუხი იქიდან? დაბრუნდით რომ ეს ძალიან კარგად და უდიდესი სიამოვნებაა. და ზუსტად მეცხრე ახსენებოდა მაშინ ამბები და იმიტომ მინდოდა რომ ზარეყავი და იქიდან მომეყოლა როგორ ვაპირებ რომ გავწვიმდეთ და როგორ გინდა რომ გავხდეთ ყველაზე საუკეთესოები და მინდოდა რომ ეს ვეთქვა ეს ყველაფერი ჩემი. რა ეტაპზეა დღეს ქართული ჟურნალისტიკა? დღეს ქართული ჟურნალისტიკა არის იმ ეტაპზე, რომელზეც იგი უნდა იყოს წესით იმ ხნის შემდეგ, რაც მან გაიარა იმ საოცარ ქართული ჟურნალისტიკა, დღეს ახალი ქართული ჟურნალისტიკა არის ჩემი სტუდენტების ტოლი. იმიტომ რომ ის ჩემი ტოლის არ არის, ის არის ჩემი სტუდენტების ტოლი. მე როცა მოვედი მაშინ დამოუკიდებელი საქართველოს ფეხს იკრავდა და დღეს ეს დამოუკიდებელი საქართველო არის ჩემი სტუდენტების ტოლი და ისინი არიან ჟურნალისტები. ამიტომ მათ რაც შეუძლიათ იმას, მათ დაინახეს და ისწავლეს და ვისგან ისწავლეს? ჩვენ რა ვიცოდით ახალი ჟურნალისტიკის, ჩვენ იმ სოციალისტური სამყაროს ჟურნალისტიკის ჩაკეტილი ფარდებიდან გამოვედით სილაქცეზე უცებ და დავინახეთ რომ სადღაც არსებობს დემოკრატიული ჟურნალისტიკა. მე დავბრუნდით გავთავებთ ამ სემინარებზე, რომ გვესწავლოთ თავიდან ეს ყველაფერი როგორ არის და რა არის. ძალიან მემარილეები ამ ჩემ განათლებაში ვთქვათ შვედურ სკოლას ჟურნალისტიკისას ფოიოს უნივერსიტეტს, რომელმაც მომცა ეს შესაძლებლობა რომ გამევლო იქ პრაქტიკა და მესწავლა თავიდან. ძალიან მემარილეები BBC-ს, სადაც მქონდა საშუალება ერთდროულად ყოფილიყავი სასწავლებლად ჩასული პროფესიონალი სასამაღლებლად, კვალიფიკაციის სასამაღლებლად. ხოდა ამ ყველაფერმა იქამდე მომიყვანა რომ დღეს შემიძლია რომ ჩემ სტუდენტებს უკვე როიტერის გამოცემული სახელმწიფო მასწავლო ჟურნალისტიკა და არა თქვათ საბჭოთა პერიოდში დაწერილი. წარმომიდგენია თქვენი სტუდენტების სიყვარული თქვენს მიმართ და ძალიან საინტერესო ლექციები, რომელსაც მე პირადად დავესწრებ. ჩემს რამდენად საინტერესო არის, მაგრამ ერთი ვიცი რომ დაყენება არ წდება იმის რომ და ნიშნის დაკლება იმის რომ ლექციაზე ხალხი მოვიდეს. ისეთ მოდიან. და გვაქვს ისა სრული ინტერაქტივი გვაქვს ლექციაზე და ძირითადად მათ უსმენთ და სულ ამ უფრო მე თქვენთან უფრო მეტ ვსწავლობ ვიდრე ახლა თქვენ ჩემგანი და მართლა ესეა. მე ისინი მაგდროვე ნივის ძალას რომ ვიყო ახალგაზრდა და შემეძლოს და ვიყო სულ საქმის კურსში რა ხდება სამყაროში, იმიტომ რომ მათ შემიძლია ყოველთვის ახალგაზრდებმა ყველაზე უკეთესი იციან ეს. იმიტომ რომ ისინი არიან მომავალი და იმართია ცხოვრება. ისინი ქმნიან იმას, რასაც ქვია დღევანდელი დღე და ეს არის მნიშვნელოვანი. და ვინაიდან ჩვენი ჟურნალისტი და ჩვენი დამოუკიდებელი ქვეყნის სახელმწიფო 25 წლის არის სულ, ამიტომ მას ბევრი რამე შეიძლება მიეტიოს. და ოღონდ არაფერ შეიძლება რომ ესე მაბატიოს. ბატმა ვასილ მაღლაფერძემ, მაგრამ ვასილი ადაში არ უნდა დაბრუნდეს, როგორც პაატაც ამგია მახვილ გონებრივად შედის და არ უნდა დაბრუნდეს ქართული ჟურნალისტიკა და უნდა იყოს თავისუფალი ყველანაირი. აბსოლუტურად ცხადია. მნიშვნელოვანია ის, რომ ყავს თქვენნაირი მასწავლებლები, მომავალ თაობას, ჟურნალისტებს, ეს არის მნიშვნელოვანი სწორედ, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით აღწევს წარმატებას, ველით თქვენს მორიკრებულს ნამდვილად ველით და აუცილებლად მოვიკითხავთ სულ ცოტა ხანში იმისთვის, რომ ვიგრძნოთ თავი არაჩვეულებრივად უბრალოდ ლექსის კითხვის დროს და იმ მნიშვნელოვან სულის სიძლიერეზე და მამოტივირებელ ძალაზე, სწორედ იმ ძალაზე, რომელიც ლექსებიდან მოდის, გავამახვილოთ ყურადღება და გახდეს ჩვენი საომავლო წარმატების ინსპირაციაც. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დროის დათმობისთვის. ქალბატონელობა, აუცილებლად შევხვდებით გადაცემაში ქალების ნარატივი. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს მომდევნო დღეებშიც. ცხადია, თუ თქვენ კომფორტულად იქცენით თავი ჩვენს გადაცემაში. ძალიან დიდი მადლობა. მობრძანებისთვის ასეთი არაჩვეულებრივი სტუმრის შემდეგ და ნარატივის შემდეგ
შემდეგ, ამბის თხრობის შემდეგ დაგემშვიდობებით უკვე ორშაბათამდე. ცხადია, მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით დაგიბრუნდებით და ასევე ქალების ნარატივის სერიალში იმისთვის, რომ გავძლიერდეთ, იმისთვის, რომ მივახციოთ წარმატებებს და გავამახვილოთ ყურადღება მნიშვნელოვანზე, რომელიც გამოგვადგება მთელი ცხოვრების განმავლობაში. კიდევ ერთხელ გილოცავთ ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულს და საინტერესო შაბათ-კვირას გისურვებთ.